სახიფათო შემთხვევა დი მარიამ ირბის 1-1-ზე დაარტყი. ფუი დაგაჯვა ძაღლებმა ფეხებზე. ჩელსის ფეხბურთელები შეტევაზე ფუჩუნარნარა დარტყმა და შეცემენკო. ეგენე რატო თვალები ტრაქში გა? მეკარე იდგა გენგეშაი ძაღლივით, შეხედე აზრი არ აქვს. პიკე იტყურაი ჰა თვალაბჯენილი ზეითკერ, გეგონება ვეტერინართან მიდიოდაო. აჰა, 1-1-ზე გადის კავანი სახიფათო შემთხვევა, რა ქნა და? ჯო დაამთავრე მაი თამაში და რომ შეხვალ პაცა კიდე შეი და ბოლო ჯერ ლეწე. აჰა, შეტევა, სახიფათო შემთხვევა, დარტყმა, გამეიტანა ჯო ბურთი. ნოდარაო რა სიტყვი რა ფერი თამაში მიმდინარეობს? ნუ როგორც შეეხება, კაი თამაში მიმდინარეობს, 3-1, ცუდი თამაში არა და შესაძლებელია რომ ბარსამ მეიგოს ან წააგოს. ჩაწოდება საჯარიმოში, ეჰე, აცილდა რა. არდა თურანი რამე რომ არ ხარ, წაი თურქეთში. რაფერ უხარიან შეხედე ბაღანასო. ჩაწოდება საჯარიმოში, თავით გამეიტანა, ბეთქა დანდალოში გუშვა, ოიპე რა ქნა, აცილა ჯო. ჯარიმას ურახუნებს მესი, დარტყმა! ე ბობოყვათში გუშვა, ამან დარტყმა ვაფშე არ იცის და. ჩაწოდება საჯარიმოში, კავანი, დარტყმა! 1-3 ეს არის სუპერ თამაში. აი პსჟ-ემ დღეს და მეიგოს ჯო. სხვა ბარსელონა მაგარი მოხოდილია დღეს ჯო. პარი სენ-ჟერმენს ჯო შეიხების გუნდი არიან ზირიკლები, ბელენძუკები. ინიესტა, კაი პასი შეაგორა ნეიმარი შევარდა პენალი ბაღანას ფიცავარ აი თუ პენალი არ იყო ძმა და აჰა, თავით დეიჭირა პირდაპირ კაცი ჯო და. ფეხბურთში პირველად ევნახე თავი ხია მუხზე და კაცი წეიქცა ჯო. აი არის სიაფანტი. ამა რომელი ლიგი დაამთავრა სამსახიობო? ხო, ახლა ჰა, პენალია ხედავ? გებნევდა პენალი. ა დარტყმა მესი 3-0. ეჰე, ჩაწოდა დარტყმა. აი მეკარემ გარეყაოს ბიჭო პარი სენ-ჟერმენს ბაღანას ფიცავარ. ჩემი გაზრდილია. პასაობენ დაცვაში შეცდომა პარი სენ-ჟერმენი ურტყამს დარტყმა მეკარესთვის აი ზათინ ადვილი იყო ბაღნობაში სულ კაცრულებს იჭერდა მამისი გუქნევდა. ინიესტა ჩაწოდება აი რა ქნა ჯო წააქცია. ამის ახლა განა პენალს ვინმე არ დანიშნავს, მაგრამ აი ხომ იცი მაინც მსაჯები რაფერ მოსყიდულები არიან და კაი პასი კი მიცა, მაგრამ იმან იმ ფერი დეიკავა ბაღნობაში მასე მგელობანას რომ თამაშობდით, მიჭერდა და მაქცევდა მიხდი ზირიკლე. პენალია, პენალი, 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 მაგრამ დააკვირდი იმხელა დაარტყა ჭიაღელასავით გეისრისა ზიში. ნეიმარი გამორბენი დარტყმა 5-1. ორი წუთი აშორებს წინ, ორი წუთი ბელქინ რაცხა იქნება მიხდი, მაგრამ ბიჭო, აცხა არ მგონია ბარსამ გუტანოს მეტი გოლი, მაგრამ ღმერთით რაცხა იქნება და მაგარ სხარობს მთელი დოლოგანი. ნეიმარი ჩაწოდება, რობერტო გეიქცა ბახტამიწა 6-1. შულს ვაჟიან პირდაპირ კარებში. აგენ მაიციან თამაში თუ არა. დინამო ბათუმი და რამე გონია თუ თამაშობს აკერ ბარსელონა ჯო. ახა იბღენ მაინც ცხვირპირიბლად. რაფერ უხარია მთელ დოლოგანს ხედავ, აგერ დარბის ჩვენი ნოდარბიძაე. გახარებული მთელი ბარსელონა ვერ ნაცვალე სულში ჯო. თამაში ამა ქვია ჯო, ჩამოუშვი მათ ჩიჩვიდები ახლა ზირიკლო. ო, ჩამოუშვი. 3-1-ს იგებ.